დილიდან უყურებდით ცას, ყოველ შემთხვევაში მე და ცირა ნამდვილად და ვინც ეს ამბავი იცის, იმიტომ რომ 7 მაისს აუცილებლად წვიმს ხოლმე თბილისში და თუ წვიმს და თუ გაწვიმდება, ეს არის ხოლმე ბედნიერების ნიშანი და მოკლედ ვისაც ჯერად გილოცავთ, იმიტომ რომ თბილისში წვიმს და ჩვენ უნდა შემოგთავაზოთ არტერეს რეპორტაჟი, რომელიც ხოთ შორის შარშან გავაკეთეთ და ცირა ამბობს და ასე ამთავრებს თავის სიუჟეტს, რომ ჩვენ წელს განსაკუთრებით გვჭირდება ბედნიერების წვიმაო და წელსაც იგივე უნდა ვთქვათ, არის 2022 წელი და ჩვენ განსაკუთრებულად გვჭირდება ბედნიერების წვიმა და იმედი გვაქვს, რომ აი ეს ულამაზესი ხედი, რომელიც ჩვენ არტერიდან გვაქვს, ეს სადავო ულამაზია თუ არა, მაგრამ წვიმის ულამაზია მაინც. ესე ვთქვათ, აი წვიმიანი თბილისი, ხო, რომ მოგვიტანს ნამდვილად ბედნიერებას. ესეთი ქალაქია, რომელსაც ყველაფერი აქვს თავისი. არსებობს თბილისური კულტურა, არსებობს თბილისური ენა და გრიშაშვილმა მთელი ლექსიკონი მიუძღვნა ამ ენას, არსებობს თბილისური ტრადიციები და არსებობს თბილისური წვიმა. ეს წვიმა უკავშირდება 7 მაისს. ერთი წლით ადრე ქალაქმა ზუსტად იცოდა, როდის უნდა ეწვიმა. კონკრეტულ დღეს და ეს დღე იყო 7 მაისი. ამიტომაც ერქვა ამ 7 მაისის წვიმა და სხვადასხვა პოეზიაშიც დარჩა ეს თარიღი. არსებობს ასეთი ხალხური ლექსი: 7 მაისის წვიმაო, თმები კოჭება მდინაო, 7 მაისის წვიმაო, თავზე დამედინაო, 7-7 ნაწნავი სულ თმებზე დამეფინაო. გოგლასაც აქვს 7 მაისი ნახსენები და ნატა ვაჩნაძეს მიძღვნილ ლექსი აქვს კიდე გრიშაშვილზე 7 მაისის წვიმა ასევე ნახსენები. მოკლედ, ეს თარიღი არის მნიშვნელოვანი თბილისისათვის, იქიდან გამომდინარე, რომ უკავშირდებოდა ბედნიერებას. ამ 7 მაისის წვიმას ხანაერად ეძახდნენ ბედნიერების წვიმას, იმიტომ რომ განსაკუთრებით ელოდნენ თუნდაც ერთ წვეთს წვიმისას ახალგაზრდა გოგოები, რომლებიც ბანებზე გამოდიოდნენ და ეს ბანიანი ქალაქი იყო მაშინ, რაც იმას მიუთითებს, რომ ეს ლეგენდა თუ ეს ამბავი ქალაქური კაიხნის არის და არა მარტო მე-19 საუკუნეს არ ეკუთვნის და ბანებს რთავდნენ ფერადი ფარდაგებით, გამოქონდათ თხონჩები ტკბილეული, ერთმანეთთან მიმართებაში იყო გადაძახილი, მღეროდნენ სიმღერებს და მთელი დღე ქალაქი იყო მოლოდინის რეჟიმში, ელოდნენ წვიმას, რომელიც როგორც წესი საღამოობით იწვიმებდა ხოლმე და აი ამ მთელი დღის მოლოდინი იყო აი ამ სიმღერებში და გადაზახილებში. ბედნიერების წვიმა ერქვა იმიტომ, რომ აი ეს ახალგაზრდა გოგოები თავიანთ გათხოვებას უკავშირებდნენ ამ წვიმას და წვიმის წვეთებით დასველებულ თმას, ანუ აი ამ ბედნიერებას აი ამ თმაში იშრობდნენ. ეს იყო მთელი რიტუალი აი ამ ამბის. თუ არ იწვიმებდა, ეს იყო ცუდის მომასწავლებელი ნიშანი და სხვათაშორის ბოლო პერიოდს რო გადავავლოთ თვალი, შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ 2015 წლის 7 მაისს არ უწვიმია, სამაგიეროდ იწვიმა იმავე წლის 13 ივნისს და იწვიმა ძალიან მაგრად თბილისში. არ უწვიმია არც 2019 წლის 7 მაისს და მეორე წელს მარტო თბილისი კი არა, მთელი ქვეყანა, მთელი პლანეტა პანდემიის ამბავში გამოვიკეტეთ სახლებში და ახლა 2021 წელია და ეს ის ამბავია, რომლის ტექსტიც და შინაარსიც არ იცვლება და ყოველ წელს შეგვიძლია გავიმეოროთ. წელს ჩვენ განსაკუთრებით გვჭირდება ბედნიერება და განსაკუთრებით გვჭირდება ჯანმრთელობა და ძალიან დიდი მოლოდინია იმისა, რომ ნამდვილად იწვიმებს და უნდა იწვიმოს და თბილისს აქვს აი ეს რაღაცნაირი ხასიათი, რომ აუცილებლად გეტყვის იმ სათქმელს, რომელსაც ელოდები და აუცილებლად გააკეთებს იმას, რის მოლოდინის მისგან გაქვს. ამიტომ დღეს ეს ქალაქი 7 მაისს ჩვენ არ გაგვიქაცლებს იმედებს და აუცილებლად იწვიმებს. შეიძლება მთელ ქალაქში არა, შეიძლება კონკრეტულ უბანში მხოლოდ, მაგრამ მაინც თბილისში ერთი წვეთი წვიმა მაინც ჩამოვა და ეს იქნება ნიშანი იმისა, რომ არ უღალატა თბილისმა თავის მოსახლეობას იმ მოლოდინს, რომელი მოლოდინიც უკვე საუკუნეების მანძილზე არსებობს. თბილისი ისეთი ქალაქია, სადაც რაციონალური ახსნა რაღაც ამბების ცოტა რთულია. ამიტომ ან უნდა გჯეროდეს ამ ქალაქის, ან უნდა გწამდეს ამ ქალაქის და ვისაც ჯერა ზუსტად აი მათთვის, ვისაც ჯერა მიამიტური ქალაქის, მიამიტური თბილისის, აი ეს მიამიტური თბილისში 7 მაისს აუცილებლად თქვენთვის იწვიმებს.